telekompanija Imedi. The Prime Show Studio, Carmovit Kent. Anzo Rodisharia, Extrasensi, Man Detektorze 41 კითხვას უპასუხავ. Აქედან შერჩეულია 21. Anzo Rodisharias სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომავს. Simartle, zogjer zuirat gvijdeba, zogjer ki masshi dit pulsi xtian. Sitruis detektorshi saqiroa itkvas mkholod simartle ta araperi simartlis garda. Dges chveni gadatsemis stumaria, tsnobili ezoterikosi, Anzor Odisharia. Mogesaumebit. Mogesaumebit. Ძალიან სასიამოვნო რომ ხარ ჩვენს გადაცემაში და მაინტერესებს როგორ განწყობით ხარ მოსული როგორც დადებითი განწყობით და იმ ემოციებით რომელიც ამ გადაცემისთვის არის საჭირო. ამ შემთხვევაში პირადი ცხოვრება უნდა გადაგვიშალო. რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენს გადაცემაში მოხდება პირველად. ძალიან კარგი და იქნები გულწრფელი. მე ახლა აგიხსნი თამაშის წესებს. გვაქვს 21 შეკითხვა ამორჩეული 50 კითხვიდან, რაც ჩვენ გაიარე გუშინ სიცრუის დეტექტორზე. პირველი ეტაპი 500 ლარი, რომელიც 3 შეკითხვის შემდეგ უნდა მოიგო. შემდეგ მე-7 კითხვაზე უკვე 5000 ლარს იგებ და ვაგრძელებთ გზას. შემდეგ 10000, 25000, 50000 და 100000 ლარისკენ. მე წარმატებას გისურვებ. ახლა უნდა კითხო, რატომ არავინ არ ესწრება დღეს შენს გადაცემას? Ძალიან ადვილად ვგრძნობ ენერგიას. თუ ჩემი ახლობლები დაესწრებოდნენ, ალბათ იღელვებდნენ. Და მე ამას ვიგრძნობდი და სავარაუდოდ ჩემი ღელვა მეგონებოდა. ესე უფრო მშვიდად, მაგრამ მე აქ მარტო არ ვარ. რატომ? Და იქ მე ვხედავ იმ ადამიანებს ყველას, ვინც მე გულშემატკივრობს. მხარს მიჭერს ჩემი მაყურებელი. Ძალიან კარგი. ჩემგან როგორ ენერგიას გრძნობ ამ შემთხვევაში, როგორც წამყვანისგან? უცნაურ, მისტიურ ენერგიას. ყველაზე მთავარი, რაც ქართველებს გვაქვს და თქვენშიც კარგად იგრძნობა, ეს არის სიტყვის ძალა. Ძალიან დიდი მადლობა ამას კომპლიმენტებზე. დიდ როლს ასრულებს. თქვენ შეგიძლიათ ბევრი რამ გამოიწვიოთ თქვენი სიტყვით და დასაფასებელი და ძლიერი უნარია. Მადლობა, მადლობა ამ სიტყვებისთვის. Anzor, შენ დაიბადე სენაკში. დიახ. როდის ჩამოხვედი თბილისში? Როცა დავამთავრე სასწავლებელი, ჩავაბარე სამედიცინო უნივერსიტეტში და უკვე მომიწია სტუდენტური ცხოვრების გაგრძელება დედაქალაქში. Ძალიან კარგი, მაგრამ მე დავიწყებდი თქვენთან საუბარს სწორედ იმ მოვლენით, რითაც ადამიანები ვევლინებით ამ ქვეყანას. დაბადებას ეხება და ძალიან უცნაური შეკითხვა მაქვს ჩვენთან. პირველი შეკითხვა Anzor Odisharias. უცნაურად დაიბადეთ? დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. გილოცა პირველ სიმართლეს, ჩვენ გახსოვს ჩვენი დაბადება? იცით, როცა ადამიანები იბადებიან მისტიური უნარით და ნიჭით, მათი დაბადების წინა პერიოდი არის მანიშნებელი მშობლებისთვის და იმ საყვარელი ადამიანებისთვის, ვინც ელოდება ამ ბავშვის მოვლენებას. როცა ვიბადებოდი, მე ეს რა თქმა უნდა გადმოცემით ვიცი, დავიბადე უკუღმა, ანუ ფეხებით. პირდაპირ ჩემი ფეხებით გამოვედი სამყაროში და გადმოვდგი პირველი ნაბიჯი. აი რატომ არის ეს უცნაური? ითვლება ეზოტერიულ ლიტერატურაში, კულტურაში, ასევე მეგრულ თქმულებებში, რომ ის, ვინც უკუღმა დაიბადება, ანუ ფეხებით გამოვა, არის უკუღმართი. Ну, უფრო სწორად რო ვთქვათ, მას შეუძლია თავისი სიტყვით, ძალით დიდი გავლენა მოახდინოს საზოგადოებაზე, იგრძნოს ადამიანები, შეცვალოს მათი ენერგია და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ნიშანი არის ქურუმი ადამიანების. ჩემსა და დედას შორის განსხვავება არის სულ რაღაც 15 წელი. ანუ ძალიან პატარა ასაკში იყო ჩემზე ფეხძიმეთ და რადგანაც პატარა იყო, მოუწია, ასე ვთქვათ, უფრო წოლები და სუსტი იყო და შესაბამისად იმზადებოდა. ამბობდა, რომ სიზმრები, მისი ინტუიცია, მისი ეს ენერგეტიკა
carnahopta rom, ceva tip zime ikneboda mistvis mshoberoba, magram ai ambobs ro ragats nishnebi mkonda romelits zalyan Ise ki dedas konia es intuitiuri nich. Morielebs ho qualas ka. Morielia deda. A, Morielis asar. Amitomas zalyan shemiqvarda rogorci gavitsani, imtoro zalyan sasiamnoulo amazes kalbatonia, senakshi gavitsani deda tkveni da, megoni tkveni ar gitsnobdit ise akhos randomnadats dedas. Kai kharet. Da ratkmaunda, mas aks saintereso intuitsia. Da, peur agața scurtinops. Da, ai am ucnaura daba de buli anzori, șemdeg ucue extrasens tabzola și epmeva, ovun dara sa cartuelo și de memide am să dacă șep, dacă sa meure șechit. Ulatre. Extrasens tabzola și magiur nici se metat gamar džuebac, vi an urma tamașma mogitanat. Ok. Es pasuhi aris. Da, interesant. Ki, ai seti, colheps rounda da usua, ai seti checkit fara, megrelips, intor, cuian halhi. Simartle. Am șen ca imar joe extra sens tabuțeul la ce este deputa estoneci. Estoneci, oretas hramet, oretas uțlepșim. Da, rog, muhti am proiecti. Zale nu-ți naurat. Tamirekes, este cat. Producerebma, șeata, meschemtan, utirtoba, gavier, pirueli, davaleba, romelic, se, olai režim, ștardeba, unda gamuicno, garkouli, ambebi, da, șemdek, da, i garga, anu, ekusitve, gavide, da, i sada mine bi ar, čendebot. Da, da, hlobi, tekstui șemdek, mire, ca usta, me uneborom, zat, hart, rum, gamu, prindet, mei, zart, mahsovs. Arts mimicevia gansa cutrebuli uradreba, da, ce e pasuhi, ok, gauprind. Am cola pristea mi uhedava, da, ucana bilet iar max. Aeroport idan, irea da pir, ca da sa rep moe dan za mokti. Da, e scoza lian stresul, mi tobrom, da, glili nam gzauri, igrzno ragat, ptulem. Da, e spirul ma davalebam, recem ma spirul davaleba, ce gzliat? Spirul davaleba aris, peuri automobilia, da, ertertis, ertertii aris adamieni damaluli, da, unda ședzlo misi povna. Ipove? Ipove. Am pirvelma davalebam gadațbita istrume, șemdec davciam gadațemăș. S-ar tot nebismir proiect ce monați le oba dacă și revolui concurenția asta. Kebzodnen tu ara extra sensebi, rasahit. Proța mea ceavedi, pirvelat v nahe, Șamanebi, romelici, am tu zale nu-ți naură, i-o, i-i uzar mazare, ca ți-i mod distatui, acus ca dacă e de voli, o curchi, beuri, zulebi, tavi scale, bi da se șem, te uți naură și sa hedi, corom, sragat sam caroși, mohti romelici, am tu i-o snobi, i-o, sta sart ca mi instrumente, bi hovani, gam, o sam za debeli period. Roța, gavița, Nicola, e ridebude, ce-am tan, urtier topas. Sugat, eshalhi STR, esrom, ucirt comunicația și șesula, da, pirul etap zeroța, kadavlahe, meure etap, irom, ucue, carmate bita, da, hlobit, șuigera, vihe, tetri converti, este nici nu sau keteso im, este cu atavale bișesurile bistros, ucue, ceairto, mati, brzola. Da, scotașuri ar da males, cu esru, ceven, vizrunem, timezerom, șeen gaganat gurută, strapat ta ubrunde șeen cuegana sa cartolis. Tu gânde nebițat. Razgi că te vdune naseț rom, ta ghetă o bine proiectim în galitate. Iho zalian bevri ucnaure ambave. Muitanes, cardațului adamianis samosi, da, ik condat sa dat me medzine, nu sa stum roșu. Radat virtua condat. Rom, anu, ce mi energia, gainat gurabinet, mă strapat v grzunop, mă scaf se energeticul țulebeps, avire samusi, pe șevitane ima damiani sotaxi, vince spalaperi, muaherhada, mi ore dilit, huiroda, otaxiro, anzor, mama. Ici trai o țan, bevri șehebai, o să te agresiuli, pune-le bisșemokra, da, dați la mehoene arme, mi se stă și să bamisat, bolul de vervigebdi,
რაი რას ამბობდნენ რა უნდა და მაგრამ აგრესია ჩემთვის ესენსის დაწყევლა ალბათ თუ ჩამანებს თუმცა ჩვენ არ წაგვიგი ამ ბრძოლაში და დავნებებულ ვართ იმ ზემოქმედებებზე რომელიც მათ განახორციელეს ვეცადეთ რომ ყველასთვის სათანადო ადგილი მიგვეჩინა ისინი ცდილობენ რომ შენ გაგანადგურონ შენ როგორ პასუხობ მათ როცა შენ მიდიხარ ბრძოლაში უნდა იცოდე რომ იარაღი დაგჭირდება და წინასწარ უნდა მოამზადო ის იარაღი რითაც იბრძოლებ ის რომ ვიღაცამ ლოყაში დაგარტყა და მეორე უნდა შეუშვირო ჩემი გაგებით სხვანაირად ისმის არავის უნდა მისცე უფლება რომ პირველად დაგარტყას თორე მე უკვე აზრი არა გორჯერ დაგარტყამ სამჯერ თუ ოთხჯერ პირველი წაგება არ უნდა მოხდეს როცა მათ დაიწყეს ბრძოლა მეც მივედი მათთან და უთხარი რომ თუ თქვენ ესე გსურთ ჩემთან ბრძოლა და მაშინ იყოს სუფთა ბრძოლა მეც გებრძვით თქვენ და იცოდეთ დუელიანტი გახდი რა ეს იღეს როგორ მე არ მიყვარს ადამიანისთვის ცუდის გაკეთება ისე რომ მან არ იცოდეს რომ ამის ავტორი მე ვარ და შესაბამისად ერთი კვირის შემდეგ ეს ადამიანი მოვიდა და მითხრა რომ თუ შეიძლება შევწყვიტოთ და შესაბამისად დანებდა კონკრეტულ ეს ნელ-ნელა წვეთი ბრძოლას იმათთან ვინც მესხმოდა თავს რა თქმა უნდა ჩემს უკან დგას ჩემი ოჯახის წევრები საყვარელი ადამიანები თავად მე რომელიც ძალიან უყვარს იმ ადამიანს ვინც არის ამ სხეულში არავის არ მიცემდი იმის უფლებას რომ უსამართლოდ ცუდად მოქცეულ ესე იგი, როგორც ჩანს, შენ ყოფილხარ ძალიან ძლიერი და ამიტომაც გაიმარჯვე საბოლოოდ. თუ აღიარეს ეს შენი გამარჯვება? კი, რადგან ხალხი აძლევდა ხმას ბოლოს და ბოლო ტური იყო, ჩვენ ვიყავით სხვა ქალაქში წასული და ამასობაში მგზავრობის დროს უნდა გამოცხადებულიყო ვინ გამარჯვე, დარეკეს. და ვინც საჭეს მართავდა მომილოცა გილოცავ შენ გამარჯვე 300,000 ადამიანმა მოქცა ხმა გამიხარდა შინაგანად ქართული ენერგიებით უნდა აღნიშნო ეს ამბავი და უკან შევიხედე და ყველას აქვს მდორე სახე არავის სურვილი არ აქვს რომ მომილოცოს ფანჯარაში იყურებიან ერთმან თითქოს ვერც გაიგეს არ ყოფილა ეს ხო და ვიყავი გამარჯვებული და მარტო მე აღნიშნავდი ჩემს გამარჯვებას ისე რომ არავინ არ იცოდა ამის შესახებ და ორი შეგრძნება მქონდა ერთდროულად მიხაროდა რომ შევძელი და გული მწყდებოდა საოცრად რომ არავინ არ ყავს გვერდით რომ გითხრას გილოცავ რომ გამარჯვე ხო გავიმარჯვე მესამე შეკითხვის დროა ყურადღება ის დაფარული მაგიური ცოდნა, რომელსაც დღემდე იყენებთ, მონასტერში მიიღეთ? ეს პასუხი არის სიმართლე. როგორ მოხდი მონასტერში? მოზარდობის ასაკში, როცა ჩემი ნიჭი გამოვლინდა, მაგრამ უფორმო, ქაოსური, შეიძლება ითქვას გაუაზრებელი იყო ჩემთვის. გაჩნდა კითხვები, ვინ ვარ, რატომ აქვს ეს უნარები და რა მიმართულებით რა უნდა გავაკეთო და 12 წლის ასაკში ეს ყველაფერი იმიტომაც აღმოჩნდა, რომ ადამიანების გაოცებას როცა ვხედავდი ან მათში, ან მათ დამოკიდებულებას, მე ვფიქრობდი, რომ ეს ყველას ესე უნდა ჰქონოდა და ეს ნორმა. მაგრამ არ არის ეს თურმე ნორმა. და შესაბამისად გამიჩნდა კითხვა, სად შეიძლება მსგავსი ინფორმაცია მოვიძიო, გავიგო ვინ ვარ. ადამიანები, ბიბლიოთეკა და ყველგან იყო უცნაური ცუდი პასუხები. მაგრამ ეს რაღაც ისეთია, რაც არ უნდა იყოს. შემდეგ ჩვენი ოჯახის დელმა შეუმთავაზა, რომ იქნებ ცოტა ხნით მონასტერში წახვიდეო. და სიამოვნები ძალიან მაინტერესებდა იქ რა ხდებოდა, ჩემი წარმოდგენები კონდა და აღმოჩნდა იმაზე მეტი ვიდრე ველოდი. შემიძლია ვთქვა რომ ცოდნის დიდი ნაწილი დავაგროვე მონასტერში. რამდენი წლის იყავი?
14 დან 16 წლამდე გრძელდებოდა და შესაბამისად იმ ინფორმაციაზე რომელიც იქ მოდიოდა ეს იყო აუდიო ჩანაწერები შავი ფერებისთვის როგორ ებრძოლოთ ცექტას როგორ გამწმინდოთ ადამიანი რომელიც არის შეპყრობილი როგორ ამოვიცნოთ მაგიური ცუდი ზემოქმედებებმა შორის წვეულა ჯადო და ასე შემდეგ რა ლოცვები შეიძლება ამ დროს იყოს გამოყენებული როგორ დავეხმაროთ ადამიანს იმ დროს როცა სული ებრძვის ვერ იძინებს ბავშვის ფოთავს და ეს არის უნიკალური ინფორმაცია რომელიც ჩემთვის იყო საჭირო ჯერ პირველ რიგში დიაგნოზის დასმა რომ მივხვდარიყავი ვის რა ჭირს და შემდეგ კურნალობის წესი გამიმართლა ჩვენი წინამძღვარი იყო ძალიან მაღალი იერარქიის მქონე და მას მიუწვდებოდა ხელი ამ ყველაფერზე და მე აღმოჩნდი მისთვის საყვარელი მისაღები ის ადამიანი ვისთანაც კარგად ურთიერთობდა და თვლიდა რომ აი ეს ინფორმაცია ამ ადამიანს არ შეაშინებს თან ჩემი ისტორია იცოდა ამ უნარების შესახებ და შესაბამისად ცდილობდა რომ კი არ დავესაჯე ანა ეგრძალა ჩემთვის ეს ყველაფერი მიმართულება მიეცა და ეთქვა რომ ცირა თუ ეს მოგცა ღმერთმა მაშინ მოდი გამოვიყენოთ სასარგებლოდ დავეხმაროთ ამისთვის ვისაც ვისაც შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ღმერთი რამე უცნაურს აკეთებდი მანამდე ბავშვობაში რაც გაოცებას იწოდა საზოგადოებაში აი რა იყო მაგალითი შეგიძლია მოიყვანო ჰარი პოტერი ბავშვი იყავი პირველი გაოცება რაც იყო მეგობრები ვერ მატყუებდნენ ანუ მე როცა მიყვებოდნენ ისტორიას ხვდებოდი სად იყო სიცრუე შემდეგ ეს იყო მომზადება ჩემ ერთ მეგობარს მიდივარ სახლში ხვდები და მომზადებული მაქვს ყინულები მისთვის მოდის და მეუბნება რატო დამახვედრე ყინულები იცოდიო კი მეთქი ვიცოდი რა მოვიდა ნაცემი შენ ამოიპარა სახლში ისე რომ ყველასგან დამალულიყო ნუ შენ პირდაპირ ყინული დახვდი მე ყინული დავახვედრე რომ მომეარა მისთვის და თქვა თუ იცოდიო გეთქვაო რომ ამ დღეს ესეთი ცუდი რამ მოხდებოდაო და ცირა რაღაცების შეცვლა არ შეიძლება მაგრამ მე შეიძლება რომ ადამიანს გაუფრთხილდე გარდა ამისა იყო შემთხვევა როცა ბავშვობა არის სპირიტიზმის უნების გამოძახება ბევრს აინტერესებს და ერთ-ერთ გაკვეთილზე მასწავლებლის ჩართულობით ბავშვების მაღალი ინტერესით შევძელით რომ ეს მოქმედება განგვეხორციელებინა და ჩაქრა შუქი უცებ უკუნი სიბნელე ყველა კივის ზოგი სადგარობის იმალებიან და ბოლოს მასწავლებელი შემორბის ნაკურთხი წყლით რომ ეს თქვა დაასხუროს და ეს ცუდი სული გააგდოს ნუ შენ გამოიძახე არ გამოგვიძახე ეს ადამიანი იქვე ცხოვრობდა იმ სახლში და შესაბამისად როცა ვემზადებოდით იმ ადამიანთან სულეუნებით რომ ბაბუა ჩამოვიდა და ამ ქალბატონის мама იყო რომელიც ეს სახლში დადიოდა ხოლმე მაგრამ ჩვენი გზავნილით უფრო გააქტიურდა და რომ ვუთხარით გვანიშნე აქ თუ ხარო ჩააქროს უკვე მეტი რა ექნა ანიშნე რომ აქ იყო იცით რა არის რომ მისტიური სამყარო საშიში არ არის ის შენ ცხოვრებაში არასდროს არ შემოიჭრება თუ არ დაუძახი გააჩნია როგორ ეძახი ხო ალბათ ამას ცოდნა უნდა და რა თქმა უნდა როგორც ლოცვა ისმის და შენთან მოდის ძალა რომ დაგეხმაროს გიშველოს და განკურნოს ესევე არის როცა შენ მოუხმობ გეშინია რაღაცა კონკრეტული სულის და ელოდები ახლა როდის მოვა მოვა და შეიძლება ამას შეგაშინოს ეს ბუნებრივი მაგრამ როცა ეტყვი რომ აღარ მინდა რომ მეშინოდეს ისევ წავა მესამე შეკითხვა რომელიც მე დავსვი იყო სიმართლე ხო ასეა აბა თუ გამოიცნობ რამდენი მოიგე 500 ლარი მოვიგეთ მეორე ეტაპი წინ გველოდება და მეოთხე კითხვა ანზო როდიშარიას წინასწარმეტყველური ნიჭის გამო თქვენი სასიყვარულო ურთიერთობები კრახით სრულდებოდა ეს პასუხი არის
სიმართლე. როგორ ხდებოდა ეს ამბავი? გევჯერ ქონია სასყარლო ურთიერთობა ცხოვრებაში? სულ მგონია რომ მიყვარს და ეგ ძალიან კარგი გრძნობა. თუმცა მე ვაძლევ ადამიანებს საშუალებას რომ იმის და მიუხედავად გრძნობ თუ არა ნამდვილად აი ამ ემოციას მოუშვა ჩემთან და იმ კონკრეტულ მომენტში დავტკბე ამ ურთიერთობით. იმიტომ რომ ადამიანებს შეუძლია გაგაბედნიერო და ეს ძალიან ძვირფასი რამ არის. კრახით არ მთავრდებოდა მე ისე ართვლი, მაგრამ ყოველთვის ვიცოდი რომ ეს ადამიანი ჩემგან წავიდოდა და ეს არ იყო სამუდამო. და ეს არ იყო ის, ვისაც მე ველოდი. ჩემთვის ბედნიერების მომენტი იყო აი ეს წუთები, ის დრო, ის დღე და ყოველთვის მოუწოდებდი ხოლმე რომ აი ეხლა ხო კარგად ვართ. აი ხო არაფერი არ ხო ბედნიერი ხარ და ხვალ რა იქნება, რა საინტერესო. მაგრამ არა. აი ეს შენ არ გასვენებდა ეს მომავალზე ფიქრი? იცით რა არის, წარსულში ვიყავი, ფსიქოლოგია არ ვიცოდი, შესაბამისად არ მქონდა ეს ცოდნა და ვიძახდი სულ სიმართლეს. აჰა. და როცა ვხედავდი რომ ადამიანს შეიძლება დავშორდე და აი ორი წლით ვიქნებით ერთად, ვეუბნებოდი რომ ცა ჩვენ ორი წლით ვიქნებით ერთად. და ის ადამიანი ამას ვერ იღებდა, ვერ იტანდა, ეშინოდა. ის ვისთანაც შეიძლება ფიქრობ რომ მთელი ცხოვრება უნდა იყო დარჩენილი, გეუბნება რომ აი ორი წლით. მეტია. და ხო, ეს არის ძალიან სტრესული, მე დავისწავლე ჩქოა და ეხა უკვე დაბალანსდა ეს მდგომარეობა და ესეთი საშიშარია. გამოჩნდა თუ არა ის, ვისაც ელოდი და რა საინტერესოა ვის ელოდები? ყოველი ადამიანი თავის კვალს ტოვებს. რო დამაბრუნდა წარსულში და ყველა ის ადამიანი, ვისაც დღესაც ვემეგობრები და ჰარმონიული, კარგი ურთიერთობა გვაქვს, ყოფილებთ. მათ აუცილებლად ყველა ისე ვიქნებოდა ჩემს ცხოვრებაში. და იმ მთლიანობაში ეს ყველა ადამიანი ქმნის იმ ერთიანს, ვისაც მე ველოდები და დღესაც არიან, ყველაც იქნებიან. ანუ ბევრ ადამიანშია ეს გადანაწილებული. შეიძლება ესე ითქვას, ხო, ჯერ ვცდილობთ რომ ბოლომდე მივიღოთ სიკეთე სამყაროს. რაც შეუძლია მოგწეს. საშიშია შენი შეყვარება? თვითმკვლელობა უცდია ადამიანს. ხო, ვუყვარდი, ოღონდ მასთან ურთიერთობა არ მქონია და სამხრივად. სამხრივად მას მოვეწონა, შეუყვარდი, დაიწყო ემოციები, განცდები, გრძნობები, აპირებდა. სახლში მოვიდა. და ეხლა მე თავს მოვიკლავ თუ ჩემი მეორე ნახევარი არ გახდებოდა. მე კარები გამოუღე და უთხარი რომ მე უცეზე ვცხოვრობ მაღალ სართულზე. აჰა. გადახდი თქო. მაგ დროს არ ხდებიან ხო? არ ხდებიან, ხო. არ გადახდა. არ გადახდა, მაგრამ რო გადახდა. დავინახოთ. დავასწრებთ. არ გაუშვებდი, დაუკეტავდი კარგი. მეხუთე შეკითხვის დროა. ცნობილი ბიზნესმენის ცოლსა და საყვარელს ერთად კურნალობდით? ეს პასუხი არის სიმართლე. ვინ არის ეს ბიზნესმენი, როგორც ვთქვი? პროფესიული საიდუმლოების გაცემა არ შეიძლება. ამ ადამიანმა თხოვა რომ იქნებ ფსიქოემოციური სტრესი, აი ეს შიშები, ეჭვიანობა, ეს ტრანვული დამოკიდებულება მომეხსნა და მეშველა ამ ქალბატონებს სხვადასხვა დროს ჩაწერა თავისი პარტნიორები. მეუღლე და საყვარელი. ა ორი ვე? იცით რა, იმდენად მე ვამბობ ხოლმე ყოველთვის, არის ორი ტიპის ადამიანი. ვინც არის ერთი ადამიანისთვის შექმნილი, ვინც ერთ ადამიანთან დაიტანჯება. არიან ესეთი ქალები და ესეთი კაცები. ამ ადამიანს სჭირდებოდა რომ მათთან ქონოდა სიმშვიდე. და რატო? მათ წარმატებაზე პირდაპირ ზემოქმედებდნენ ეს ქალბატონები. მათი ხასიათი და განწყობა შემოსავალზე მოქმედებდა და ეს ძალიან კარგად იცოდა. დავიწყეთ მათთან მუშაობა, გარკვეული სტრესის გაქრობა, ყველას იცოდნენ ერთმანეთის შესახებ, უბრალოდ ესე ერთმანეთს არ ხვდებოდნენ ჩემ სივრცეში. შენ არ დაგადანაშაულა ცოლმა რამეში? აა მე სხვა ადამიანის არჩევანს პატივს ცემდა, ჩემთან ვინც მოდის, ვინ ჩემს წინ ზის, მე მისკენ ვარ. ხო, მას უნდა დავეხმარო, მას უნდა შეუწყო ხელი, რომ იყოს ბედნიერი და კარგად. მე მისი მორალი, პრინციპები და ღირებულებები არ მაინტერესებს და როცა ცოლია ჩემს წინ, მის მხარეს ვარ. როცა მეუღლე მის მხარეს. მე მაქვს ესეთი წესი.
tu kitvas armisov, arazdros ar pasukhob. Tu ar mtkhov dakhmarebas, me ar gekhmarebi. Chemi sfero da midgoma esetia. Qolas aqs upleba iqos ubeduri. Chen astrologiats kargad gesmis da. Cum ar dgeba ragatsa momavlis inovatsiuri momavlisis periodi, ai tutats khelonduri intelekts ro ezakhian. Ai ra gvelodeba. Rotsa samqaroshi bevri ezoteriki chndeba da adamiani am sferoti dainteresebuli. Ese igi samqaroshi ragats isi armidis rogorc saqiroa. Khut tselshi samqaro ise sheizvleba rom sheizvleba verts tsarmovidginot dges. Kho, khelonduri intelekti დღეს უკვე მუშაობს და არა ხვალ იმუშავებს. ყველაფერი არის წინასწარ განსაზღვრული. ის რაც დღეს 2020-30 წლებში ეს 20-დან 30 წლამდე რაც მოხდება სოფლიო რუკაზე, მათ შორის საქართველოში და კიდე ბევრ ადგილას, ეს თუნდაც ომები, რომელსაც დღეს ესე აქტიურად ხედავთ, ერთი დიდი Chana Fikris Shedegi. Kidev ert zan mishnolovan ambavs ketqvit, is rats dges sakartveloshi khteba. Es qualaperi tsaris imistvis, rom sakartvelos tsorat ganvitardes da gadarches. Gadasarcheni ra ari. Sadats ekhla 3000 slovani ragatsa sakhmtsipoebrebis manzelze bevjer gadarcha, akhlats unda gadarches kho. Mistiuri khalkhi vart. Cartul, taibe, bisule, bi, iseti mistiuri, informația rogorit, trebuie să cartul și aris, beur cu canas, șur, star, mai bol. Beuri cu canas, mitologia și guacus, șetanili, didi roli, rog, ce am guacale bebi. Ceni roli, zoga de tari, sa es, ucna uridamuki de buleba, sahamci, poeptan, rom arazdros arvar da arabistan, n-am dvilat, ise rogorit, sunt da vicot, ta, ovul twist, saptris cu eșvart. Ყოველთვის. Შეიძლება ესე ითქვას, რომ ყოველთვის გადავრჩებით ფერფლისგან აქვს თქვით, მაგრამ ეს პროცესი ხომ მტკივნეული? ძალიან. მე მეექვსე შეკითხვას დაგესვამ, როგორც ეზოთერიკოს. ძალიან საინტერესოა, ყურადღე. თქვენი წინა ცხოვრება გახსოვთ? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. Ის ცოდნა, რომელიც დღეს მე მაქვს და ის ინფორმაცია ჩემი სფეროს შესახებ, რომელიც ვიცი, ნამდვილად ამ ცხოვრებაში შეძენილი არ არის და დამჭირდა ამისთვის კონკრეტული მეთოდები, რომ სწრაფად გამეღვიძებინა ჩემი გონება და მიმეღო ის ცოდნა, რომელიც წინა ცხოვრებაში დავაგროვე. მე მახსოვს ჩემი წინა ცხოვრების სამი ისტორია და შესაბამისად უცნაურ ამბავს გეტყვით. 29 წლამდე ჩვენ ყველანი წინა ცხოვრების გარკულ მომენტებს ვიმეორებთ. თავარი ამას სწორად მივხვდით. მე ზუსტად ანალოგიური სცენარები მქონდა, თუ ერთი ცხოვრება იყო, აქ ორი კვირა გრძელდებოდა, მაგრამ აი ცხოვრების სტილით ვცხოვრობდი. არა მარტო ცნობიერება, არამედ გამოსახულებები, ხო სხეულზე ნიშნებით შეამრჩა. მე შემიძლია გიჩვენოთ ჩემი ფოტო წინა ცხოვრების. ვიცი სახელი, გვარი, საცხოვრობდა, როგორ გარდაიცვალა, ეხლა სად არის და საფო. ეს არის ბოლო 12 საუკუნე. ფოტო საერთოდ ვიზუალურადაც თუ იგივე არა, ძალიან დიდი მსგავსება, ვინცაც ეხლა ხედავთ. ჰიუგო. საცხოვრობდი. ისრაელში. ისრაელში? ეხლა ისრაელის ტერიტორიაზე. და რა საკეთებდი? წარმოადგენდი ორდენებს, ვქმნიდი უფრო სწორად ორდენს, მაგიურ საზოგადოებას, რომელიც საჭირო იქნებოდა იმისთვის, რომ გადაერჩინა ის ყველაფერი, რაც დღემდე არის გადარჩენილი. ქრისტიანი არიყავი? კათოლიკე ქრისტიანი. რამდენი ინკარნაცია გავლილი შეგძლია? შეიძლება ძალიან ბევრი, მაგრამ ეს სამი არის ახლა აქტიური. არ მოგცილია შეცდომები? ძალიან ბევრი შეცდომა და აი ესეთი ეზოთერული შეცდომა, რომელიც შეიძლება დაანჯავს რო იხსენებ დღემდე. არის ისეთი შეცდომები, რომელსაც ჩემგან გამომდინარე არ იყო შექმნილი, მაგალითად იყო ესეთი საზოგადოება, სადაც ძალიან დიდი ხნის ასაკოვანი სპეციალისტები ჩემი დარგის მცადეს, რომ გამოეძახებინათ კონკრეტული სული. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მისაღებად და მე მომიწვიეს მანდ, როგორც
specialist, რომელსაც შეძლო უსაფრთხოების უზრუნველყოფა მათთვის. Და მე დავთანხმდი ამ შემოთავაზებას. Და მოხდა ის, რაც მე გამომეპარა. Არადა ჩემი კონტროლის ქვეშ უნდა ყოფილიყო. Მოქმედება რიტუალური დაიწყე 11 საათზე. Ჩემი გონებით და გაცნობიერებით ყველაფერი გაგრძელდა 20 წუთი. Maximum 25. Და რეალურად ყველაფერი გაგრძელდა 8 საათი. Დროში და სივრცეში დაიკარგა ეს ჯგუფი ჩემთან ერთად. Მივიღეთ მინიშნება, რომ უკვე ადამიანი კუდება, ანუ იწყებს კუდომას მისი სხეული, ჩავრთა მექანიზმები, დაიწყე მუშაობა იმისთვის, რომ ეს სივრცე გამერღვია, შევძელი ამის მობრუნება, თუმცა ერთ-ერთ მათგანს მაინც დარჩა ეს კვალი და ცოტა ხნით მისი ცნობიერება დარჩა იმ სივრცეში, სადაც არ უნდა დარჩენილიყო და ერთი თვე დაგჭირდა, რომ უკან მოგვებრუნებინა მისი გონება. Მაგრამ არ რიტუალს ატარებდით, ვერ მივხვდი. ცოცხალ ადამიანზეა საუბარი, რომელიც უნდა შეხვედრო და ვიდმე სულს. სპეციალისტები, მომზადებული ადამიანები ამისთვის და არა მოყვარულები. სპეციალური მეთოდით შედიან ძალიან ღრმა ტრანსულ მდგომარეობაში. ერთი ადამიანი აქედან არის, ვინც მოგზაურობს ამ სამყაროში. დანარჩენი ადამიანი, ვინც ენერგეტიკულად უზრუნველყოფს ვინც გასულია იმ სამყაროში, რომ მან სასიცოცხლო ენერგია შეინარჩუნოს. Ანუ გარკვეული წრედი, სამკუთხედი იკვრება. Მე ვარ გარეთ. ვაკვირდები ამ მდგომარეობას და ვამჩნევ ირგვლივ. Არ შემოიჭრას უცხოსული, ანუ ვინც მოვიდა, ის უნდა მოვიდეს და არა ვიღაც სხვა. Არ მოხდეს გარედან თავდასხმა, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი ენერგია სხვა ძალებისთვის და რომ არ შემოიჭრან. Და შესაბამისად ადამიანები რომ არ მივიდნენ, არ შეეხონ, არ ჩაშალონ ეს მდგომარეობა და თუ რთული რამე მოხდა, მე უნდა გამოვიყენო ყველა მეთოდი, რომ ის ადამიანი, ვინც შესულია და ეს ადამიანები უსაფრთხოდ მოაბრუნო უკან, თუ თვითონ ვერ მოახერხეს და დაიკარგა. შესაბამისად, ესე სწორად რომ ავხსნათ, ეს სეანსი ტარდება მაშინ, როცა 3, 5, 10 წლის მომავალი უნდა დაიგეგმოს, მაგალითად, რომელიმე პოლიტიკური გუნდისთვის, ან მაგალითად, რომელიმე მნიშვნელოვანი პერსონისთვის, ან კონკრეტული საზოგადოებისთვის და ასე შემდეგ. კონკრეტულად ვისი სული იქნა გამოძახებული? Ან კონტაქტი ვის სულთან დამყარდა? პოლიტიკოსი იყო? Ეს არ იყო მარტო პოლიტიკოსი, ეს იყო საქართველოსთვის მნიშვნელოვანი პერსონა, რომელიც ბევრი რამ შეცვალა, თუმცა ახლა ამას ვერ დავასახელებ. ჩემი საიდუმლო არ არის ეს. უახლესი წარსულიდან თუ? მეშვიდე შეკითხვა ყურადღება იგებს 5000 ლარს. საიდუმლო ორდენის წევრი ხართ? ღილაკის გამოყენება შემიძლია. იცოდი რომ ამ კითხვას დაგისვამდით და რატომ აირიდე თავიდან? ეს მხოლოდ ჩემი ისტორია არ არის და შესაბამისად ვერ მოყვები. კარგი. მეშვიდე შეცვლილი შეკითხვა ანზო როდიშარიას მეორე ეტაპის ბოლო კითხვა გულწრფელობის შემთხვევაში ვიგებთ 5000 ლარს და მე ვნახოთ გავაგრძელებთ თუ არა თამაშს. საშიში ადამიანი ხართ? ალბათ კი. ალბათ, არ ვიცი, კი. ეს პასუხი არის. ყოველ შემთხვევაში მე მომეწონა ძალიან, მომწონს შენთან თამაში სიცრუის დეტექტორზე სხვადასხვაობის და კიდევ ძალიან ბევრ კითხვას დაგისვამდი, მაგრამ ნახოთ დეტექტორი თუ გვაძლევს ამ საშუალებას. სიცრუე. აი, ამიტომაც შეყონდა. შეყონდა რომ? შეყონდი წამო. შეგვამზადა, შეგვამზადა. არ ვიცი, ახლა ნახე, საშიში ადამიანი ხართ? ალბათ კიო და ხეცნობიერმა არაო. ქვებს არ ვისვრი. ხო, არ ვიცი. შეხო ბოროტებას არ აკეთებ. ხო, მე მინდა რომ ყველას დავეხმარო და ჩემი უნარით თუ მიჭით ყველას მივცე იმის საშუალება რომ იყოს ბედნიერი. მაგრამ მასაც არ თვლი რომ მარტო
tetri prtebi maqs. Aha, main sashishi varo. Sira upro gamikharda rom ar var. Sashishi. Sashishi adam. Me madlobas getqvit tken moqovistvis. Madloba tken. Belstens shemadgenlobit chkups da. Madloba. Madloba zarmatebul sakmianobas gisruveb. Anzo rodisharia kholot 500 lari dgemshidobeba, magram didi gutspelobit. Meki ertsi kvirit gemshidobebit. Nakhvats.